და მინდა დღეს გავიდე მნიშვნელოვანი ლაივ ეთერით პირდაპირ ეთერში და ვისაუბრო ძალიან მე მივიჩნევ რომ მნიშვნელოვან საკითხზე. იმიტომ რომ ფაქტიურად ქართული ოცნების ხელისუფლება გადავიდა თავისი სივერაგის ახალ ეტაპზე. მე ვფიქრობ, რომ ესეთი რაღაცა მოითხოვს აბსოლუტურად ყველას ყურადღებას, იმიტომ ყველანაირი ბრძოლის პირობებს და მეთოდებს არღვევს. მე კიდევ ერთხელ ყველა მიცის ჩემი პოზიციები ნაცმოძრაობასთან მიმართებაში, ამ ვანდალურ ძალასთან მიმართებაში, ის რომ ეს ხალხი საერთოდ როგორც პოლიტიკური ორგანიზაცია უნდა გაუქმებულიყო 2012 წლის შემდეგ, მაგრამ ნუ ახლა ამაზე საუბარი ძალიან შორს წამიყვანს, იმიტომ რომ თითოეულმა თქვენგანმა საკუთარ ტყავზე განიცადა ამათთან კოლაბორაცია, ამათთან, ანუ ქოცების და ნაცების კოლაბორაცია და საბოლოო ჯამში მივიღეთ ძალიან ცუდი რაღაცა და სხვას არც უნდა მოულოდებოდით ეტყობა, იმიტომ რომ წარმოუდგენელია რა, როდესაც ცუდი და უფრო ცუდი ერთმანეთს ნახულობს, იქედან კარგი, ჩემო კარგებო, არანაირად არ შედგება და არ გამოვა. მე მაგას ვიძახი დიდი ხნის მანძილზე, მეტიც კიდევ რა, ნუ ეხლა რო არ გამიგრძელდეს რა, თავიდან ლაპარაკი, თავი ბოლო ლაპარაკი, მინდა რომ რაზე მინდა საერთოდ რა, რატო ვაკეთებ ამ ვიდეო ლაივს რა. მე საერთოდ ყველანაირ ძალადობას ვემიჯნები და წარმოუდგენელია არ გავემიჯნო, იმიტომ ქართული ოცნების ეგრეთ წოდებული ხელისუფლების ხელი ჩემზე გაღებულია და ჩემი სისხლი მიღებული აქვთ მაგათ რა, ან პოლიტიკურ სისხლს რასაც ვგულისხმობ. ახლა ნუ მაგათ და ნაცებს რო ერთმანეთში სკამები ვერ გაუყვიათ, ნუ ესეც გასაგებია და მესმის მაგათი გულის ტკივილები და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, მაგრამ ჯერ როცა 72 წლის კაცს ურეკავ, იმიტომ აი ტელეფონზე და ემუქრები. 72 წლის კაცს, ვინც არ უნდა იყოს. არ მოგწონს ვიღაცის შვილი და ურეკავ 72 წლის მამას და ეუბნება შენი შვილი გააჩუმე თორე ამას უზამ და ემას უზამ, ხო? ყველაზე მარტივად რო ვთქვათ, არასწორია რა. ქოცები და ნაცები, ეგ ორი სიმამაძაღლე ძალა ყოველთვის მამტყუნებდნენ იმაში, რომ აი შენ ოჯახებს ეხები ბიჭო, შენ ასე იმაშვები, შენ მე არავის კიდევ ერთხელ ვიტყვი რა, არასოდეს არავის მე არ შევხებივარ უსამართლოდ. ყოველთვის, როდესაც ჩემი გამოსვლები, ჩემი მიმართულებები იყო, ყოველთვის იყო არგუმენტირებულად, რომ ვიღაცის ცოლი შემჯდარი იყო სახელმწიფო ბიუჯეტზე და აჭენებდა იქ იმას ბუცეფალივით და წველიდა სახელმწიფოს. ნუ ამ შემთხვევაში მე არ მაინტერესებდა ვინ ვისი ცოლი, ვინ ვისი ძმა და ვინ ვისი ახლობელი იყო, გულახდილად გეტყვით ამას რა. და ამათმა თვითონ ერთმანეთში ხო ყველანაირ ზღვარს გადავიდნენ. ახლა მაგალითად ჯაფარიძის ძმა გალახეს გუშინ. პირდაპირ ვიტყვი ამათ მე სოლიდარობას არ უცხადებ. არც არასოდეს არ გამოუცხადებ ნაცმოძრაობას და კოლექტიურ ნაციონალურ მოძრაობას სოლიდარობას, იმიტომ რომ ამათმა იმდენი ხალხი დააზიანეს, დააზარალეს და გააუბედურეს, რომ სოლიდარობის გამოცხადება კი არა, ესენი უნდა იყვნენ ჰააგის ტრიბუნალზე გასულები კაცობრიობის წინაშე ჩადენილი დანაშაულისთვის, მაგრამ ხო არსებობს რაღაცა ბრძოლის ზღვარი რა, ან ბრძოლის მეთოდები არსებობს. ძმამ რა დააშავა ბიჭო? თუ ტრაკი გაქვს, მიდი და ჯაფარიძეს მოთხოვე პასუხი. თუ შენ რამე გინდა გააკეთო, თუ შენ ვინმესთან რამე გაქვს გასარკვევი სამართლებრივად რა, მის ძმას რატო ხვდები, რატო ლახავ? აი გეკითხები, აი ეს არ არის, ეს არც კაცური დამოკიდებულება არის ოპონენტებს შორის ბრძოლის, არც პოლიტიკური დამოკიდებულება არის, არანაირ ფორმაში არ ჯდება გარდა ნაძირლობისა და გარდა არარაობისა რა. ამას ვლაპარაკობ მე დაუძინებელი მტერი ჯაფარიძეების და ქართული ოცნებების და ანასხლეტი ნაცების და თვითონ ფუნდამენტალური ნაციონალური მოძრაობის. რო ცემ იმ კაცს რატო ცემ? იმიტომ ცემ, იმიტომ ურტყამ ხელს, რომ ჯაფარიძის ძმა არის? მასე თუ მივდგები დილიდან საღამომდე საცემები ხართ თქვენ ყველა და ყველამ ყველას რო დაარტყას და ყველამ ყველას რო წიხლი დაუდოს იმის გამო ვინ ვის ოპონირებს პოლიტიკაში, მაშინ რას მივიღებთ ქვეყანაში? არ მივიღებთ სამოქალაქო ომს? ხო მივიღებთ, მე საითკენ მიგყავთ ბიჭო ეს ქვეყანა? საითკენ მიგყავთ თქვენ ეს ქვეყანა? აი თითოეულ თქვენგანს ვეკითხები ახლა თქვენ კოლექტიურო ნაცებო და ქოცებო. მე ძალიან მაგრად მაწუხებს ეს საკითხი, კიდე დაველოდები ახლა მასა შემოვა და განვიხილოთ რა ეს საკითხები რთულად რა, ნუ რაც არის რა იმ ფორმატში იმის მიხედვით. მე მივიჩნევ რომ ეგენი არიან ყველაზე საშიში ელემენტები. დღეს ვინც ამას უწყობს ხელს. არ ვიცი ვინ იყო. ვიცი რომ ნაცების ერთ-ერთი ფრთა არის. დახვდნენ. ხუთი კაცი დახვდა ერთ კაცს მანქანიდან გადმოსულს გარაჟში ცემა. თუნდაც საცემი იყოს ამის დედა ვატირე და თუნდაც ხელი იყოს გასაღები. ხუთი კაცი ბიჭო ერთ კაცს როგორ ურტყამ ამის დედა მოვტყამ. სად წაიკითხეთ ესეთი წესი ან შურისძიების, ან სისხლის აღების, ან გასწორების ურთიერთობების, სადა ხართ გაზრდილი? რომელ საზოგადოებაში ხართ გაზრდილი? პუტჩისტებსაც კი არ ახასიათებდათ ამნაირი არაკაცობა. თქვენ რაღაც აი სხვა სივრცეში აღმოცენებული ნაძირლები ხართ. მე მაგას რო უყურებ და მე მაგას რო ვაკვირდები, საითკენ მიყავთ თქვენ ქვეყანა, ზუსტად მაგიტო მეშინია. თორე ქართული ოცნება, როგორც ასეთი ქართული ოცნება, იმ ფორმით, რაც არის დღეს, უარესი რო არის უკვე ნაციონალურ მოძრაობაზე, მაგაში მე ყველა თქვენგანს ვარწმუნებ. აქ უკვე ყველანაირი ზღვარი არის დაკარგული ნაცმოძრაობასა და იმ ქართულ ოცნებას შორის, რომელიც 2012 წელს ჩვენ მოვიყვანეთ ხელისუფლებაში და დავსვით. და უამრავი პატიოსანი ადამიანი იყო ამაში ჩარეული, რომელიც მერე მსხვერპლი გახდა ამ სიმახინჯის და ამ რეჟიმის. მე კიდე ერთხელ ვამბობ ამას, რომ ქართული ოცნების დამოკიდებულება უკვე გადმოსულია ისეთ ბრუტალურ მოქმედებებზე ქუჩაში. მე ვამბობ ქუჩაში, რომ всё, ეს უკვე შიგნით ვეღარ იტევს ეს ორგანიზმი ამას ბოროტმოქმედებას და გადმოსულია ქუჩაში, იმიტომ რომ გააკეთოს უფრო ცუდი და უფრო ცუდი. ამას ვერავინ ვერ გააჩერებს ამ პროცესს. მე გულახდილად გეუბნებით თქვენ ამას. ამ პროცესს ვერ გააჩერებს ვერასდროს ვერავინ. თუ არ მოხდება პირდაპირ რევოლუცია, ოღონდ როგორი იცი, ნაცქოცური რევოლუცია კი არა. ან საერთაშორისო ზეწოლა ამ ბოროტმოქმედებზე. მე მიმაჩნია, რომ დღეს საქართველოს მართავს ბოროტმოქმედების რეჟიმი. ივანიშვილი ბოროტმოქმედია. გომელაური ყველაზე დიდი ბოროტმოქმედია. აი ეს გაბოროტებული როჟა რო ყავს ეხლა უშიშროებაში, ის თავგასიებული, ადრე რო პლასტიკურ ბარათებს ბეჭდავდა, ის არის ყველაზე დიდი ღვარძლი, რაც შეიძლება ქართული ოცნების ხელისუფლებაში იყოს. მიხეილ სააკაშვილიო ვიღაცებს ტრუსიკში უყურებდა და უდგამდა იმ საზიზღარ ვიდეოკამერებს და იმას შობოდა, გეთანხმებით, აკეთებდა ამას. ესენი ნაკლებ შვებიან, ბიჭო. მიხეილ სააკაშვილმა მოკლა დახოცა, ასე ქნა, ისე ქნა. ეგენი არ შვებიან? ახლა მე თქვენ დღეს რასაც უყურებთ, ხო? აბა რა არის? აი უბრალოდ ნებისმიერ თქვენგანს ვიკითხები, თქვენ ეხლა რასაც უყურებთ და რასაც ხედავთ, ეს ახლა რა არის? ამ ყველაფერს როგორი აღქმა შეიძლება მიეცეს? ივანიშვილი არის ჩვეული ტიპიური მაიმუნების მეფე და ეს პრიმატები ვინც ყავს, ვითიც იკავებს დღეს ამ სახელმწიფოს, ეს არ არის მარტო ფული მივეცი და მოვე, არა, თან ეუბნება. იმ შემთხვევაში თუ დაიკარგება ეს ხელისუფლება, თქვენ მოგადგებიან, კაი მე გავიქცევი, მაგრამ თქვენ სად გაიქცევით? აი ესეთი ფორმით იმართება დღეს საქართველოს ეგრეთ წოდებული ფსევდო-სახელმწიფო. ეს არის ტერორზე, ეს არის შიშზე დაფუძნებული რაღაცა ფორმა. ეს არ არის თლად ბოლომდე ფეოდალიზმი. ეს არც ბოლომდე ოლიგარქია არის. ეს არის ახალი ფორმა ძალადობის და მოძალადეთა გაერთიანების, რომელსაც სათავეში უდგას ბიძინა ივანიშვილი. ეხლა რა არის, იცი, მოდი გულახდილად ვისაუბროთ როგორც ყოველთვის და ყოველთვის ასე ვარ, უბრალოდ იმას ვქნე, გავაზიარებ, რომ ბევრი მასა შემოვიდეს და თქვენც დამეხმარეთ და მიაწოდეთ სხვებს, რომ ყველამ ნახოს ეს ვიდეო ლაივი. კარგი, ჩემთვის და მე ვიყავი მიუღებელი ქართული ოცნებისთვის როგორც პიროვნება და დამესხა თავს და გადამიარა და მომერია რა. მომერია თავისი უშიშროებით, თავის თავდაცვის სამინისტროთი, თავისი შინაგან საქმეთა სამინისტროთი და იმითი და მძლია. ვაღიარებ ფიზიკურად მძლია, მორალურად ვერასდროს. ბიჭო, ვისთანაც ერთად პურს იღობთ. ჭამთ, სვამთ. არავინ არ იფიქროს, რომ რაღაცას ვკითხულობ. ჩვეულებრივ ვაზიარებ, იმიტომ რომ ბევრმა ხალხმა ნახოს. ვისთანაც ერთად აყროლებულები იყობთ ქვეყნის ბიუჯეტს და თამაშობთ დემოკრატიას. აი ჯაფარიძეები, ეს იაგო ხვიჩიები და ესენი და ესენი და ესენი. უკვე იმ დონეზე მიდით, რომ ერთმანეთში ძღვარი დაკარგეთ რა. თქვენ ხართ ჩვეულებრივ, თქვენ არ გაგაჩნიათ არანაირი კაცობა, არანაირი ბრძოლის წესებს არ ცნობთ თქვენ. არანაირი ბრძოლის წესებს. ეს ნუ გაცვეთილია ფრაზა რა, ეს რომ ბრძოლა წესების გარეშე და ასე და ასე და ასე. ყველამ კარგად ვიცით ჩვენ, რომ პოლიტიკა არის ბინძური საქმე. მე ამიტომ აი ზუსტად გეუბნებით რა, ამიტომ არასოდეს არ მქონია სურვილი მოხვედრილიყავი პარლამენტში, შემექმნა პოლიტიკური პარტია, დამეწყო ბრძოლა პოლიტიკური მიზნებისთვის. არ მქონდა ასეთი მიზნები, მე იქ იმხელა ჭუჭულს ვუყურებდი. და ყოველთვის ვიდექი სამოქალაქო სივრცეში, რომ მქონოდა სამოქალაქო პოზიციები. იმისი კი არ მეშინოდა, რომ პოლიტიკურ პარტიას გავაკეთებდი და დავიწყებდი ბრძოლას, ან ხალხი არ შემომიერთდებოდა. არა, მე ამის შიში არ მქონია. არც იმის შიში არ მქონია, რომ პოლიტიკურ პარტიას თუ გავაკეთებდი, ვიღაცა შემეკითხებოდა ეს ქონება საიდან იყიდე, ის ქონება საიდან იყიდე და ასე შემდეგ და არა. ერთი რაღაცის შიში მქონდა მარტო რა. აი ამ სიბინძურეში კისრამდე არ ჩავსულიყავი. აი ამ სიბინძურეში, რასაც მე ეხლა თქვენ და მე და თქვენ ერთად უყურებთ, რაც ხდება. მაგრამ გულახდილად გეტყვით რა, მე ყოველთვის ვაგებდი სიტყვებს პასუხს, რომელიც ჩემი ნათქვამი იყო და არა იმ სიტყვებზე, რომლებსაც სხვები ამას აღიქვამდნენ. სულ ცდილობდა ქოცები, სულ ცდილობდა ნასები, რასაც ვიზამდი და რასაც გავეკეთებდი, მისი ინტერპრეტაციით გაეტანათ ეს სამოქალაქო ოქტაგონზე, რომ აი ეს ასეთია, ის ისეთია და მარკების მიწებება. და დღეს უკვე დაუდგათ კულმინაცია, მომწიფდნენ ხელისუფლებაში, ხალხის აზრიც ამოვიდა რა, ამოვიდა, კისერში ამოვიდა ქართული ოცნება. რა ცუდიც არ უნდა იყოს ნაციონალური მოძრაობა, ქართული ოცნება კისერში ამოვიდა რა. გეუბნებით ხალხო, ტირანი რო იყო, ტირანი. და მე სულ ვამბობ იმას, რომ ყველა ახალი ეს კარგად დავიწყებული ძველია. კარგი სწორი ნათქვამია ქართველებს ეს რა. ტირანი რო იყო ძველ რომში, ლუციუს კორნელიუს სულ ამ კაცის მკვლელი, უბედური, იმაზე მეტი საზიზღარი არსება რომში, ნუ გენიოსიც იყო ამავდროულად და ქოცებიდან განსხვავებით, მაგრამ რო არ არსებობდა, იმან დატოვა თანამდებობა და ადგა და წავიდა. მასზე მეტი ტირანები ან იმ თანამდებობაზე კვდებოდნენ. ან იმ თანამდებობაზე ესე და ან წამლავდნენ, ან ზურგში დანას ურტყამდნენ. ამან ადგა და წავიდა. იმან მიხვდა, რომ უნდა წასულიყო ხელისუფლება, ოდესღაც უნდა დატოვო, უნდა წახვიდე. იმაზე არ ვლაპარაკობ რა. ცინცინატუსზე შეგნებულად რომ მიატოვა ყველაფერი, აწყობილი ქვეყანა და წავიდა და ყანაში დაიწყო მუშაობა. არ არის ქოცები ახლა ქვეყნის გულისთვის, რომ აქ სამშობლოს ვალი მოიხადონ და იქ მიწის ესე არა, მაგრამ ისტორია ხო გაძლევს მაგალითებს, რომ ძალაუფლება უნდა შენი ნებით უნდა დათმო. თუ გინდა რომ გაჯანსაღდე მინიმუმ. მარადიული ფლობა ძალაუფლების ხელში ეს არა მარტო სხვისთვის არის საზიანო, არამედ შენთვის საზიანოა. ამას არ მოაქვს კარგი არც შენთვის, არც შენი გვერდში მდგომებისთვის. ეს არის ყველაზე ძლიერი ნარკოტიკი კაცობრიობის ცნობიერებისთვის, გამუდმებითი ძალაუფლება გეკაოს და მართვის სურვილი გქონდეს. გაცილებით ძლიერი მართველები დამარცხებულან ძალიან მძიმედ, არათუ მარტო ქართული ოცნება და მისი ქურუმ-თქურუმები, ხალხო. მე ძალიან მაშინებს ეს ფორმები. ხო, აქამდე კიდე აღვიქვამდი ამას ცოტა ირონიულად, იცი, რომ ამათი მოპოტინება ხელისუფლებაზე და დღეს უკვე ესენი მე ყველა ფორმით შემიძლია გითხრათ, რომ ესენი ემზადებიან სამოქალაქო ომისთვის. ამათმა თავი გადადეს, ამათ არც ერთ ქვეყანაში აღარ წაესვლებათ უკვე. ამათმა საბოლოოდ გამოხატეს ქართული საზოგადოების და სახელმწიფოს მონება, ბიძინა ივანიშვილს უნდა რომ პრივატიზირებული ქონდეს საქართველო. არ გამოვა, არ იქნება ასე. რაც არ უნდა ცუდი იყოს ნაციონალური მოძრაობა, საქართველო ბიძინა ივანიშვილის პრივატიზირების ობიექტი ვერ გახდება. არ გახდება. მაგას მოყვება სისხლისღვრა.. მე არ ვიცი ახლა ვინ აძლევს ბიძინა ივანიშვილის რჩევებს. არა, ვიცი რომ ძალიან სოციალურად აქტიური პიროვნებაა ბიძინა ივანიშვილი. თავისი ტროლი აქვს Facebook-ზე, სხვადასხვა სივრცეებში და მიმდევარი ყავს და წერს და პოსტებს უქმნიან და დებს და აკვირდება საზოგადოების ფართო მასებს. მარტო ის არ არის რომ ხუთი ქალი რო დასდევს და ოთხი კაცი და ეუბნებიან ამან ის დაწერა და იმან ის წაიკითხა. არა, თვითონ არის აქ ესეთი დაავადება. აქ ესეთი დაავადება და გაცილებით მძიმე ვიდრე სააკაშვილს. ეს არის საზოგადოების მონადგადაქცევის სურვილი. და რაც უფრო მეტს გააკეთებს ამას, მით უფრო გგონია. ნუ არიან ასეთი ხალხი ეხლა ისტორიაში ძალიან თქვენ გგონია დრო იცვლება, მეთოდები იცვლება, ვითომ ჯანსაღდება ხალხის ცნობიერება, როდესაც ასეთი მმართველები მოდიან? არა, არანაირად არა. ეს ხდება ყველაზე სერიოზული და საშიში ფორმა. და მე მინდა გულახდილად გითხრათ ეხლა მე ვატყობ ამ აქციებზე ორ მიმართულებას გავყოფთ ხალხი, რომელიც არის გაბრაზებული და ბუნებრივია, არ შეიძლება იყოს ხალხი კმაყოფილი ამ გეგმით და არის ნაციონალური მოძრაობა და მისი ლიდერშიპი, რომელიც ცდილობს, რომ აი ამ გაბრაზებული საზოგადოების სათავეში დადგეს. და არის, რა თქმა უნდა, ჰიბრიდული ელემენტები პროცესების მართვის, სენტიმენტების აწევის მიზნით. როდესაც ჭეშმარიტია პროტესტი, აი ესეთი ფორმები იქ არ ხდება. არ ხდება, არა. არ ხდება. არ არის საჭირო მაგალითად გააკეთო ქორწილის ინსპირირება, რომ ვიღაცა მივიდა მაგალითად აქციაზე და იქ გააკეთა რაღაცა. არ არის საჭირო ყველა რევოლუციურ სცენარში დადგმული ფორმა, ვიღაცა ლამაზმა გოგონამ წაისვას ისა პამადა იმაზე რობოკოპის ფარზე. არ არის ეს, არაბუნებრივია ეს. ვიღაცას გონია რომ ლამაზია, მაგრამ ამას ისე უნიჭოდ აკეთებენ ნაციონალური მოძრაობის ლიდერშიპები და ამას იმდენად მიზანმიმართულად აკეთებენ ამ უნიჭო ფოტოკადრებისთვის, რომ ეს არათუ მხარს უჭერს იმ პროტესტს, რასაც ქვია ჭეშმარიტი პროტესტი, არამედ აზიანებს ამ ფლანგს. და ნაცებს აქვს ესეთი მიდგომა ამ ყველაფრის მიმართ, ოღონდ იყოს არეულობა. ოღონდ იყოს არეულობა, მნიშვნელობა არ აქვს ჩვენ სადაც არ ვიქნებით, ჩვენ იქ ჩვენ გზას ვნახავთ. აი ეს ფორმა და მე ვერ გეტყვით მათ მდგომარეობაში ეს სტრატეგია რამდენად ნორმალურია. მე ვერ გეტყვით ამას. მაგრამ ისა წყალწაღებულიო ხავსს ეკიდებოდაო დაახლოებით ისეთი ფორმაა ეს. და რაც არ უნდა მოხდეს, რაც არ უნდა მოხდეს. ხელისუფლება ვისაც ხელში უკავია, ესაა ბიძინა ივანიშვილი, ხო? ამათ ავიწყდებათ ერთი რაღაცა. როგორც არ უნდა დამთავრდეს ეს ბიძინა ივანიშვილისთვის, ბიძინა ივანიშვილი აუცილებლად განახორციელებს ნაცმოძრაობის სასიკვდილო გასროლას. აუცილებლად გააკეთებს ამას. ის მის უკან არ დატოვებს ძალას, მობილიზირებულს, მცოდნეს ბიძინა ივანიშვილის ცოდვების, რომ ის იყოს მთავარი შემკრები მის წინააღმდეგ საზოგადოებრივი რისხვის. და სანამდე საზოგადოება ცნობიერებაში ჩამოყალიბდება, რომ ბიძინა ივანიშვილი რისთვის, რატო, რამდენისთვის და როგორ და რანაირად შეკრავს ამ სამართლებრივ ბრალს მის წინააღმდეგ, ამას დაჭირდება ძალიან ბევრი დრო. ბიძინა ივანიშვილის წასვლის თუ გადაგდების შემდეგ. და ეს დრო ბიძინა ივანიშვილისთვის საკმარისი იქნება იმისთვის ნახოს გამოსავალი ცუდიდან უფრო უკეთესი. ამ თემაზე არავინ არ ლაპარაკობს. თორე ბიძინა ივანიშვილის აღსასრული გულახდილად გეტყვით დადგება, იმიტომ რომ დადგება ყველაფრის თავი და ბოლო დგება. არ ხდება ასე. არ ხდება ასე, როგორც მაგას აქვს გადაწყვეტილი მოქმედება. მე მიმაჩნია, რომ უახლოეს მომავალში მოხდება ეს ყველაფერი აუცილებლად. იმიტომ რომ იქედან საიდანაც მოვიდა ბიძინა ივანიშვილი, იქედან საიდანაც მოვიდა ნაციონალური მოძრაობა, იქ გადაწყვეტილება მიღებულია უკვე. და საქართველოში თავისი ნებით, ჩვენი ნებით, ხალხის ნებით და ხალხის არჩევნით არასოდეს არ იცვლება ხელისუფლება. მე არ ვიცი, გადაწყვიტეთ თქვენ მიიღეთ ეს გადაწყვეტილება, როგორც გნებავთ, როგორც გინდათ, მაგრამ დააკვირდით მოვლენებს, როგორ ვითარდება მოვლენები? გულახდილად გეტყვით, რომ აი ესეთი ფორმით, როგორც ეგენი ცდილობენ ეხლა სიტუაციების ჩაშოჩებას, ასეთი რაღაცა ესეთი მარტივად არ ხდება. ორივე მხარეს აწყობს მსხვერპლი. ორივე მხარეს აწყობს. უბრალოდ ისე აწყობს ქართულ ოცნებას ამის გაკეთება, რომ თვითონ განერიდოს ამ პროცესს და ნაციონალურ მოძრაობას იმდენად აწყობს ეს მსხვერპლი, რომ ამ სისხლზე მერე ხელისუფლების წინ განახორციელოს რადიკალური მოქმედება. ნუ გადაწყვიტეთ თქვენ, ეხლა ეს რამდენად ნორმალურია, გადაწყვიტეთ ეს რამდენად ნორმალურია, მაგრამ ფაქტი ფაქტია, ეს სიტუაციას არ ანეიტრალებს. სიტუაციას ესეთი რაღაცა არ ცვლის. მე ველი, რომ უახლოეს მომავალში პროვოცირება იქნება უფრო სერიოზული და სისხლის სამართლებრივად მძიმე. თქვენ დააკვირდით. სადამდე წავა კულმინაცია. ვერ უშველა ქართულ ოცნებას აღდგომის დღეებმა და ქართულმა ხასიათმა ჭამასმა უყვართ ხალხს და всё განახლდა ეს აქციები. განახლდა აგრესია. როგორი აგრესია განახლდა ახლა მე გეტყვით, ხო? უფრო მძიმე, უფრო რადიკალური ფორმით. ვინ მართავს ამ ყველაფერს გეუბნებით? სააკაშვილი ხო ციხეში ზის? იმას მაინც ხო ვერ, ნუ ციხეში ზის თუ ხუთვარსკვლავიან სასტუმროში, ეს კიდე ცალკე ფაქტია, მაგრამ ხელისუფლება ხო თავიდან ბოლომდე აკონტროლებს ამ ტიპს. ვინ მართავს ამას? ამას მართავს ის, ვინც მოიყვანა სააკაშვილი ხელისუფლებაში. იცით ხო? ვინც მოიყვანა სააკაშვილი ხელისუფლებაში. ანუ ეს არის მცდელობა თუ არა იმისი, ნახონ იქ უკეთესი სააკაშვილი. უკეთესი სააკაშვილი ისევე უნდა წამოვიდეს იმ შუაგულიდან, საიდანაც წამოვიდა სააკაშვილი. უკეთესი სააკაშვილი ვერ წამოვა. განა იმიტომ, რომ ესეთი რაღაცა არ უნდათ, არა. უბრალოდ საზოგადოების ცნობიერება გარკვეულია ამ ტაქტიკაში. და მეორე მხარეს ხელისუფლებაში მყოფი პირდაპირ აცხადებს, რომ არა, ჩვენ ის ხელისუფლება არა ვართ, რომელიც ედიკას დროს იყო, რომ ასე გადმოგაბარათ ყველაფერი დაგიდათ და წავიდა. ჩვენ მზად ვართ სისხლის ზღვრისთვის, მზად ვართ შეტაკებისთვის და აქედან ჩვენ რო ინსტიტუციას ვიცავთ და სახელმწიფოს ვიცავთ და ეს არის ოფიციალური განცხადებები. განცხადებები მიმართული იმ ადამიანების მიმართ, ვისაც უნდა საქართველოში დაამყაროს მისი რეჟიმი და წესრიგი. ბიძინა ივანიშვილის პატრონები ელაპარაკებიან სააკაშვილის პატრონს, რომ ჩვენ მზად ვართ საქართველოში მოვაწყოთ სისხლის ზღვრა და მერე გადაწყვიტოს ყველამ როგორ იქნება. ამ აქ ყველაზე დიდი მსხვერპლი და მსხვერპლის გაღება მოუწევს ქართველ ხალხს, უბრალო ქართველ ადამიანებს ამა თამაშებისთვის. ამიტომ ჩემი რჩევა იქნება გაერიდეთ ამ პროცესებს, ახლა ახალგაზრდები ვინც არიან იქ მისული, უნდათ იმათ ბრძოლა. იმათი სისხლი, იმათი ბუნება, იმათი გაუთვიცნობიერებლობა თავისთავად, ხო? ეს მოაქვს მოტივაციას და მოაქვს ასაკს და მოაქვს იმას, რომ ნუ ერთხელ და სამუდამოდ რაღაც შეიცვალოს, მაგრამ ამათთან და ამათით ესეთი რაღაცეები ასე მარტივად არ ხდება. მოგესალმებით ბატონო თორნიკე. რა მინდა ეხლა გულახდილად გითხრათ რა? ახალგაზრდა, მე შემიძლია ბევრს მივცე აქედან რჩევა, მაგრამ ვის რაც უნდა ჩემი რჩევა, როდესაც იქ კაცი გადის, ხო? ყველაზე მცირე ცოტა ხნის შემდეგ თუ მიხვდება ამას უკვე, რომ დაიწმინდება, რომ შეხედავს, რომ სად იქნა შეცდომა დაშვებული, სად არ იქნა შეცდომა დაშვებული, თუ არა შევარდნაძის გადასაგდებადაც იქ ბევრი მაგარი გულიანი ტიპი წავიდა, მაგრამ საბოლოო ჯამში რა მოხდა? საბოლოო ჯამში თვითონ აღმოჩნდა იმ ხელისუფლების მსხვერპლი, როგორც მოიყვანა, როგორც ქართული ოცნების დროს რა. ეს მათთვის არის უკეთესი თუ არა ხალხისთვის ყოველთვის უარესია. აქ ეროვნული ხელისუფლების იმაზე მიწერდა ბატონი. ეროვნული ხელისუფლება ქვეყანაში, ჩემო კარგო, მოდის მის შემდეგ, როდესაც საზოგადოებრივი ჩართულობა არის მაღალი. აი გეტყვი ახლა გულახდილად, როდის მოდის ეროვნული ხელისუფლება. როდესაც მაგალითად თითოეულმა მოქალაქემ რისთვისაც იბრძვის იმის ფასი რო იცის და წინასწარ განცხადებული სტრატეგიით და გეგმით ხდება მსვლელობა. ესეთი ეროვნული ხელისუფლება იყო ზვიად გამსახურდიას დროს, მოგეხსენებათ თქვენ. და ზვიად გამსახურდიას დროს თითოეულმა ქართველმა იცოდა რა უნდოდა, ხო? და იმიტომ იყო ნდობა ფაქტიურად 100%-იანი, 99.99 იყო ნდობა გამსახურდიას მიმართ და მისი ხელისუფლების მიმართ, რომელიც დაამხო ეს. დაამხო ვინ დაამხო? პუტჩისტებმა დაამხოეს საიდან? რუსეთის ფედერაციიდან. ვინ გამოიყენეს ამ ბრძოლებისთვის? შევარდნაძე უპირველეს ყოვლისა და ეს პატარა რა სისხლის მსმელები. სად არიან დღეს ეს სისხლის მსმელები ეროვნული ხელისუფლება რო გინდა? ისევე ნაწილი არის სააკაშვილის ბუდეში, ნაწილი არის აგერ ივანიშვილის ბუდეში. აბა ვინ არის კობა კობალაძე? აი გეტყვით თქვენ მე ვინ არის კობა კობალაძე. მე მაგისთვის არ დამითმია ეხა დრო, იმიტომ რომ არ მქონდა. მაგრამ ამ პროცესებს წინ რა უძღოდა რა? იაგო ხვიჩიამ ყოფილმა ნაცმა არა, ნაციონალური მოძრაობის განშტოებამ, ხო? გადაცემაში მიიწვია ეს გასიებული ღორი და ალაპარაკა ეს სისულელეები რაღაცა. და ხა თუ გგონიათ თქვენ ის იქ იმიტომ მივიდა იმ გადაცემაში, რომ იაგო ხვიჩიასთან დაიჯერა ერთი მორალური პიროვნება ნაციონალური მოძრაობის ლიდერშიპთან, არ უკაცრავად არ მივა, ხო? არ მივა და არ დაჯდება. როცა ამდენი მეგობარი ჩაგისვეს, გაგიუბედურეს, შენ თუ განცხადებული, როგორც კობალაძე ამბობს სიტყვით მარტო. მივიდა დაჯდა იმ გადაცემაში, იმიტომ რომ ბიძინა ივანიშვილმა უთხრა, უნდა წახვიდე იქ და დაანახო ძალა, ეს ჩემი ნაყიდი ტიპია, ხვიჩია. წახვალ დაანახებ პუჩისტებს იქ, ვინც ის მიხეილ სააკაშვილის ბანაკში, რომ აგერ შენა ხარ და შენ გამოცდილება გაქვს ქართული მკვლელობის და გაუბედურების. აბა რა ჩემს სირად მიდიხარ, აქ რომ მიზიხარ. აი ესეთი ტიპი იყო, წავიდა, დაჯდა, ეკითხებიან ვინ ესროლა ქართველს პირველად, აუ ამან არ იცის, არ ახსოვს რაღაცა ესეთი იდიოტობები ილაპარაკა კიტოვანის ძაღლის გამსეირნებელმა ხალხო. კიტოვანს ყავდა ასეთი ძაღლი, ერქვა ბომბორა. და ეს ნაძირალა კობალაძე უსეირნებდა ძაღლს და კიტოვანის ძაღლის გამსეირნებელი ბომბორა ზის დღეს ვეტერანთა დეპარტამენტში ხელმძღვანელად და გველაპარაკება იმას, როგორ უწვევდნენ სამეგრელოში ქათამს უცხიმოდ ამ ნაძირალას მართლა რა. და ამით იცით რას აპრავებს? იმ სიღორეს მოსულმა იქ და დამჯდარმა იქ ვეტერანთა დეპარტამენტში პირველი შესყიდვა იმნაირი ღუმელი რო იყიდა, რომ ქათამი შეეწვა უცხიმოდ. ამ 500 კილოიან ღორს. მე არავის ფიზიკურ ნაკლს არ ვეხები, მაგრამ პროსტო გულის ამრევია ეს ყველაფერი რა. გულის ამრევია აი ესეთი ადამიანების დამოკიდებულება და იქეთ მეორე მხარეს ნაციონალურ მოძრაობას ყავს აკია ბარბაქაძე. იქეთ ნაციონალურ მოძრაობას ყავს დევი ჭანკოტაძე. არაქართველი დედამოტყნული კაცის მკვლელი რუსთაველზე ქვემეხი რო ქონდა გაშლილი D30-ის და ზვიად გამსახურდიას კაბინეტს რო ესროლებოდა, ესროდა ჭურჭს იმაში პარლამენტში. აი რასთანა გვაქვს საქმე რეალობაში? თქვენ გადაწყვიტეთ, ჩემო კარგებო, საით მიდის ეს ყველაფერი? ეს ყველაფერი იძაბება სამოქალაქო ომისკენ. აი ეს ტიპები გააკეთებენ ამას, ამათ გამოცდილება აქვთ უკვე სახელმწიფო გადატრიალების და საზოგადოების ხოცვის. მთელი სამეგრელო გაძარცვეს ამ პუჩისტებმა. ქართველი ქართველს აკლეს ზევიდან და დღეს კიდე თანამდებობებზე იმყოფებიან ეგენი. ზოგი გენშტაბის უფროსად იყო, ზოგი ვეტერანთა დეპარტამენტის უფროსად იყო, ზოგი პრეზიდენტის მრჩეველი იყო, აკია ბარბაქაძე პრეზიდენტის მრჩეველი, კობა კობალაძე იმისა რა ქვია იქ დამჯდარი ვეტერანთა დეპარტამენტში, დევით ჭანკოტაძე გენერალური შტაბის უფროსი. და როგორ უნდა წავიდეს ჩვენი ქვეყანა წინ? როგორ უნდა წავიდეს ჩვენი საზოგადოება წინ? კობა კობალაძის შვილმა უპატიოსნესი კაცი. უპატიოსნესი კაცი. სასიკვდილოდ გაიმეტა, ნაცვლად იმისთვის მკვლელობის მცდელობისთვის იჯდეს ციხეში. აი იქ მიბრძანებულია და მწვრილმანი ხუნიგნობისთვის იხდის სარჩელს. ამათი შვილებისთვის, ამათთვის. სამართლებრივი სივრცე სხვანაირად აღიქმება. ჩვენთვის, რიგითი ქართველებისთვის სხვანაირად აღიქმება. ამათ ჰყავთ პატრონები. ესენი გამოსადეგი ხალხია უბედურების გასაკეთებლად. მე არ მსიამოვნებს, რომ გაილახა მაგალითად აი ის ჯაფარიძის ძმა. რატო უნდა გამიხარდეს მე ჯერ ერთი ვიღაცის ცემა და მით უმეტეს კაცის, რომელიც არ არის არც პოლიტიკაში, არც იმაში, არც იმაში, არც იმაში. ანუ ეს როგორი დამოკიდებული, შენ ვერ მცხენს, ვერ ვერევი, უნაგირს ვამტვრევ რა. ხო, ეგეთი მომენტი არის რა, ძალადობრივი თემა არის რა. იგერ მამუკა მდინარაძე ჩაარტყა თავში რაღაც, აუ ხარდახალს დაუკრა ტაში რა, კაია ამის, აი არ შეიჯო ალეკომ რა გააკეთა. მამუკა მდინარაძის დედასაც შევეცი, გულახდილად გეტყვით, მაგრამ ფორმა შეხედეთ რა, ფორმა შეხედეთ აგრესიის შკალას დააკვირდით როგორი აგერ ამას მოხვდა ხელი იქ, მერე ვიღაცამ ელისაშვილს დაუბრუნა ხელი, მერე პარლამენტიდან ეს ხელი ქუჩაში გადმოვიდა. ქუჩიდან გადმოვიდა ვიღაცის ახლობელზე, ბიძაშვილზე, მეგობარზე, ძმაზე, ახლობელზე და всё, ავარდა ეგ ამბავი და გაიბერა და შევიდა საზოგადოება ამ დაბნეულებაში. ცუდია, ძალიან ცუდი არის ეს ყველაფერი. ასეთ რაღაცას ასე მარტივად თუ დაიწყება ეს ყველაფერი, ასე მარტივად ამას ვერავინ ვერ გააჩერებს. რომელი ეროვნული ხელისუფლების მოსვლაზეა ლაპარაკი? ეროვნული ხელისუფლება რო იყოს მოსული, იმას გარკვეული ექნებოდა ყველაფერი. და ასეთი ჩანასახი მე ეროვნული ხელისუფლების რეინკარნაციის საქართველოში მე ვერ ვხედავ ამას. მე უყურებ დღეს ახალგაზრდებს, ორი მიმართულებით უყურებ ამ ყველაფერს, ერთი ახალგაზრდებს, რომლებიც არიან მიბმული სახელმწიფო უშიშროებას, ჩვეულებრივ გაბოზებული ტიპები არიან და არიან სერიოზულად ქართულ ოცნებაზე მუშაობენ. მერე რა, ასაკი სულის მიმართულებას ხელს კი არ უშლის. ხო. და მეორე კატეგორია არიან უბრალოდ გაღიზიანებული ხალხი და მესამე ესენი ნაცები, რომლებსაც უნდათ რომ ქვეყნის უბედურება საკუთარ ბედნიერებად გამოიყენონ. როგორც ყოველთვის რა სტანდარტული ფორმა არის ეს მოცემულობის. ხო, არ ვიცი ახლა, თქვენ თქვენი შეხედულებები გაქვთ, მე ჩემი ინფორმაცია და ჩემი შეხედულებები მაქვს, მაგრამ რეალობაში სიტუაცია ასეთია. არასასიამოვნოდ მძიმე. აი განახლდა ეს ყველაფერი, მოცემულობა გვაქვს ძალადობრივი. ესენი ახლა ჩემი ინფორმაციით ნაციონალური მოძრაობა, ქართული ოცნება ერთმანეთს უპირისპირდებიან ისეთი მაქსიმუმით, რომ აი ბეწვის ხიდზე ვინ გაივლის რა, ვინ გაისვრის პირველ ტყვიას. აი ამას ასეთ ტიპებს ეძებენ. და ნაცებს სერიოზული დასაყრდენი პუნქტი აქვთ ჯარში, გულახდილად გეუბნებით ამას, პირდაპირ ყოველთვის ქონდათ მაგათ იარაღთან ხელი რა. და ამაზე მეტი რა თქმა უნდა ვიდრე ქოცებს ეხლა გეუბნებით რა, ერთია ქონდეს იარაღი და იყო სახელმწიფო სათავეში და ორი იმდენი პასუხისმგებლობა გაქვს ზევიდან. ეს ძალიან რთული მომენტია რა, გინდ გქონია, გინდ არ გქონია. მაგრამ ნაცებს, რომლებიც იქ ზიან იქ გვერდზე ოპოზიციაში გამიგე? აი ამ ნაძირლებს ეს იარაღი მოპარული აქვთ 2008 წელში. და ეგ იარაღი იცით ვის მოპარეს? ჩვენ მოგვპარეს. ბრიგადირებს, სერჟანტებს, ოფიცრებს და რა მარტივად გააკეთეს ეს ყველაფერი, მოიპარეს და დააბრალეს რუსებს. რუსებმა თავისი გააკეთეს. ძარცვეს, გააუბედურეს, კლეს, გასაგებია. მაგრამ ნაცებმა რა გააკეთეს? ომი ყველაფერს ჩამოწერს. სად უნდა წაეღოთ ამდენი იარაღი, რომელიც სახელმწიფო ბიუჯეტით და ფულით იყო ნაყიდი. ომის დროს საკუთარ ქვეყანას მოპარეს იარაღი, მსუბუქი შეიარაღებაზე მაქვს ლაპარაკი. ამითი ახლა რა თქმა უნდა, საარტილერიო დარტყმებს ვერ გააკეთებენ რა. საუბარი მაქვს ტყვიამფრქვევი მაქსიმუმ და ნუ რა თქმა უნდა ასაფეთქებელი საშუალებები. ესენი ტერორისტული სახელმწიფო იყო ყოველთვის ნაცების ხელისუფლება რა. სახელმწიფო თუ შეიძლება მაგას ერქვას, ტერორისტული მთავრობა იყო და გადამალეს კასრებში. რა, ის რო ააგდეს ქოცებმა კასრებიდან იარაღი ამოვე, არაფერიც არ ამოუღიათ. ეგ იარაღი დაპლომბილი დევს მიწაში. ეგ იარაღი დაპლომბილი დევს მიწაში და ელოდება მის დროს, როდის საქართველოში დენთის სუნი იფეთქებს. ისე მშვენივრად ამოვა ის იარაღი იქედან და ის ფულიც, ფული, ჩვეულებრივ ფული ოქროშიც გადადებული აქვთ ამათ და ფული გადადებული აქვთ ევროპის ბანკებშიც უძრავ ქონებაში დევს ეს ფული. კერძო პირების სახელზე ნაყიდია ისეთი ქონებები, როგორ არ იცის ეს პროკურატურამ რა არ იცის, აბა რა იცის მეტი მაგენმა თუ არ იციან. ჩვეულებრივ კოლაბორაციებია გაკეთებული იმხელა ფინანსური მახინაციებთან გვაქვს საქმე. და ელოდება ამ პროცესს დაფინანსება არ უნდა ყოველთვის მოიძებნება ცუდის გამკეთებელი. უბრალოდ ფიქრობენ იმას ეს რომ გააკეთონ რამდენად ვარგისია ამ დროისთვის შემდეგი ნაბიჯი ხო უნდა მოყვეს ამას ისეთი პოლიტიკური რომ ამან უფლება მისცეს მერე ამ ბერკეტით ხელისუფლებაში მოსვლის. და ეს მომენტი ეხლა არის, ეს არეულობა ეხლა არის, იმიტომ რომ თევზი მღვრიე წყალში უფრო იჭირება. ასე არის, ეს დასავლეთში ასე ვიტყოდით ხოლმე, ხო, სპეციალურად რევდნენ წყალს, რომ მერე ფაცერში თევზი შეეტყუებიათ მარტივად. ასე ესეთი რაღაცა ხდება ეხლა, მეტი კი არაფერი არ ხდება ეხლა. ეს გაუბედურებული ახალგაზრდები რა და უამრავ შემთხვევაში გამოთაყვანებული ტიპები. და გვერდზე ეს ნასეტკები, უშიშროების გაბოზებულები. ისეთ საზიზღრობას გააკეთებენ 20-21 წლის გოგოები, რომ დაბერებულ ქალს არ მოუვა აზრში გამოცდილები. მზად არიან, რომ აი ნებისმიერი ადამიანი მოტეხონ და შეიტყუონ მახეში და გააუბედურონ. როგორც დაჭირდება რა სტრატეგიას იქ უშიშროების იმის მიხედვით. და ეს ყველაფერი თან ხდება სხვაგან. სხვაგან ხდება ეს ყველაფერი. ყველა აი რა კანონზე არის ლაპარაკი, ხალხო, რა სისულელეები მოდის ვიღაცას თავში, მე რა ეს წავიკითხე, არ წავიკითხე, ეს მომეწონა, ის მომეწონა. როდის იყო საქართველოში კანონებით იმართებოდა ქვეყანა და სამართალი? ერთი კაცის ყოველთვის ასე იყო, ყოველთვის ასე იქნება, რაც ხელისუფლება დაენგრა ეროვნული მის მერე. შემუშავების პროცესში იყო სახელმწიფო არ აცადეს და ამათმა როგორი რა შექმნეს? ამათმა შექმნეს ფეოდალური სისტემა, მახინჯი ფეოდალური სისტემა, რომელიც მიაქანებს ქართველ ერს და ქართველ ხალხს უბედურებისკენ. ხო და ანუ აღებული აქვთ ეს ამბები და აკეთებენ ამ პროვოცირებას ეთნიკურ ნიადაგზე იქ, ამ ნიადაგზე იქ, იმ ნიადაგზე. ახლა პატარა ხანში გამოძურვება მაგალითად ხელისუფლებიდან ვიღაცა და იტყვის, რომ ჩვენ აფხაზეთს და ოსეთსო სამხრეთ ნუ იქეთ რაც არის დაკარგული რა, ჯავახეთის მხარე, იმას ვიბრუნებთო ჩვენო სისხლის გარეშეო და აბა იმას კენთო, ხელს გვიშლიანო ახლა ესენიო. იქედან ვიღაცა ფორას მიცემს, გამოვა აფხაზეთიდან, იქედან გამოვა ცხინვალიდან ვიღაცა. და აი ახლა ესენიო ხელს გვიშლიან ამდენი ხანი 12 წელიწადია ბიჭო ხელისუფლებაში ზიან, არაფერი არ გაკეთებულა დეოკუპაციისკენ და ეხლა შემოაგდეს ტერმინი დეოკუპაცია. შენ თუ სერიოზული სახელმწიფო ხარ, შექმენ ისეთი გარემო, როგორიც შეიქმნა ჩრდილო კორეასა და სამხრეთ კორეას შორის. შექმენი ეკონომიკური მიდგომები ისეთი, შექმენი ლიბერალური გააზრება ისეთი, რომ ნუ მე ლიბერალიზმს ისეთ ლიბერალიზმს არ ვგულისხმობ რა, შენ ტრაქში ტყნაურობდნენ და ჩემთვის მრწამსად გახადო ეგ ყველაფერი რა. არსებობს ზღვარი დააწესე რა. მოარგე შენ საზოგადოებას სისტემა. შექმენი. იცოდე რა უნდა, რა ჭირდება შენ საზოგადოებას, შენი ქვეყნის განვითარებისთვის, შენი მოსახლეობის განვითარებისთვის, შენი დემოგრაფიის განვითარებისთვის. გააკეთე რაღაცა, ქენი, რაღაცამდე მიიყვანე ეს ხალხი და ეს ერი. და ვინ ბიჭო ამგენმა ამ საზიზღრებმა, ამგენმა რა უნდა ქნან? ამგენმა იციან სხვას როგორ იმსახურონ და ამსახურონ ეს საცოდავი ადამიანები. როგორ გამოიყენონ ამ ქვეყნის ტერიტორია. და ომი არ გვინდა, არა ომის ძალას, არა ომის პარტიას. ომი რო წარმო ტრაკი უნდა გქონდეს. რისი ომის მწარმოებლები ხართ თქვენ ბიჭო? თქვენ ხართ ჩვეულებრივი ნაძირლები რა. ტიპები, რომლებიც გაიქცევიან ყველანაირ შემთხვევაში, ყველანაირი ფრონტიდან. რა არ გაგიკეთებიათ, ერთხელ გაგიკეთებიათ, ორჯერ გაგიკეთებიათ, რა ის ხალხი არ გყავთ, ვინც ამას აკეთებდა თუ აბა ვინ გყავთ ის ჩაჩიბაია ნაცმოძრაობის დროს პირველ იმაში რა ქვია აგვისტოს თვეში რო პირველი მაგას გადაუფორმეთ მიწები კოჯორ-ტაბახმელას ტერიტორიაზე, აი სადაც ვაკია ბარბაქაძეს ჰქონდა იქ მიწები. მილიონებად ღირებული ტერიტორიები რო ერთხელ არა დაჩუქა სააკაშვილმა, ომი დამთავრებული არ იყო წესიერად რა. და დღეს სად არის ეს კაცი? ეგ პარლამენტში იყო და ეხლა ღარიბაშვილის მრჩეველი და იქ რჩება კობაღიძის მრჩევლად. რა შეიცვალა? რატო უნდა იყოს უკეთესი მდგომარეობა, ვიდრე იყო წინაზე? ან რატო უნდა იყოს ესენი თუ ასე შეიცვლებიან, ისევე იმგენით, ვინც იყვნენ ერთი უჯრედით იქეთ, ერთი საჭადრაკო უჯრედით იქეთ? არაფერი. ჩვეულებრივ გაგრძელდება კოლაბორაცია, ვიღაცა სირი გამოვა, იტყვის ახლა ყველაფერი უნდა დაწყნარდეს და შეუშვებენ თავიანთ ძალაუფლებას გასაცოდავებული ხალხის ტანში და მერე ნახავთ უფრო გამდიდრებულ ამ ანასხლეტებს ნაციონალური მოძრაობის გამოშვებულს მიხეილ სააკაშვილს ციხიდან, ის კიდე თავისებურად შეუბერავს, ეს კიდე თავისებურად შეუბერავს და დააბერებენ ამ გასაცოდავებულ ერს ტყუილებში. და ნაციონალური ქონება, რაც იქნება მანგანუმიდან დაწყებული ბორჯომის. ბორჯომის წყლით დამთავრებული და ყველაფერი, ხო? ისევ და ისევ წავა ისეთი კაპიტალისტების ჯიბეში, როგორც არის ხაზარაძე, მოყოლებული ჯერ მართლა ცუდად ვთქვი ეს სიტყვა რა, კაპიტალისტები არა ჩემი სირი კიდე. ჩვეულებრივ გაბოზებული კომსომოლები რა. და ყველა ეპოქას რო ერგებიან, მერე ნუ იციან იმ კომსომოლშიც, იმ კაპიტალისტების ში овერლოკშიც და ყველგან იჯდნენ ტიპები, ვინც იცოდნენ მაგალითად საბჭოთა კავშირში როგორ უნდა ყოფილიყო უკეთესობისკენ, თუ ისე იქნებოდა ასე, ან იმ ჯგუფში თუ იყვნენ, იცოდნენ კაპიტალიზმში რა იყო კარგი და ესეთი ტიპები ყოველთვის ტრიალებდნენ რა, ყოველთვის იყვნენ, ვიდრე ჩვეულებრივი მოქალაქე მისვლებოდა რაღაცას თავის ცნობიერებით და ექნებოდა წარმოდგენა გეოპოლიტიკურ ცვლილებებზე, ეს ხალხი გათლილი ამ პოლიტიკაში ყოველთვის რეალურ ინფორმაციას ფლობდნენ რა და რა სად უნდა მომხდარიყო, რისი დაბანდება უნდა მომხდარიყო და რანაირად, აბა ვის ანდობდნენ, ვის ანდობდა აი დიდი გეოპოლიტიკური ქვეყნები დიდი თანხების ჩადებას ხელში. მე არ მინახია კაცი საქართველოში, რომელიც ეროვნულ პოლიტიკაში ფულს დებდეს. პირიქით, ხალხო, ეს ეროვნული პლატფორმა ყოველთვის გამოყენებული იყო ემიგრაციაზე ფულის გამოსაძალად. ფულის მოსატყუებლად, გამოსაძალად, იმას ვეხმარები, ამას ვეხმარები. ეს სოციალური ქსელები სულ იყო შექმნილი იმისთვის, რომ ემათხოვრათ მერე ბოლო ჟამს. კანონპროექტი თუ გინდა შექმნა და ქვეყანა გინდა გააძლიერო, ბიჭო. მოღალატეები სათავეში გიზის, აგერ შენგან დაიწყე, მაგის დედავადი, შენ გახადე შენი სივრცე გამჭვირვალე. იმისთვის, რომ შენი შვილი გადააფრინო ამერიკაში, პენსიონერ მამას არ იცხიებ მილიონებს. და იძახი, რომ ეს საზოგადოება უნდა მიიღოს ღარიბაშვილზე ვლაპარაკო კაცო. ე გავიგეთ რომ ნაცები ვინ არიან, რა არიან, რა გააფუჭეს რა, ჩააჯვეს რა, მოსპეს, გავიგეთ, მაგრამ შენ რატო ხარ იმაზე უკეთესი? რითი ხარ შენ მაგაზე უკეთესი? არაფრით. სულ არ ვიცი ახლა დანარჩენი აგერა ხართ თქვენ და განსაზღვრეთ თქვენ და შეხედეთ ამ მოცემულობას. რამდენად ნორმალური, რამდენად მისაღები არის ეს ფორმა ესეთი დამოკიდებულების. ჩემთვის მაგალითად გულახდილად გეტყვით, რომ ეს არის ჩვეულებრივი რაღაცა ბერკეტის შექმნა ერთი ძალის, გაბატონებული ძალის მეორე უფრო სუსტ ძალაზე მოქმედების. მეტი ეს ჩემთვის არაფერი არ არის. ხო. იქ კითხვა დამისვეს, რომ თქვენი აზრითო, აი ესენი ახლა ვინც არიან რომ შეკრებილებიო რევოლუციას მოახდენენო? ესეთი შეკითხვა იყო. რევოლუციისთვის ეს ძალა არ არის საკმარისი. მათ არც მოტივაცია გააჩნიათ ამის და არც ძალა გააჩნიათ, მაგრამ არეულობისთვის კი. ოღონდ როგორი არეულობის, სისხლის მღვრელი არეულობისთვის ეს ძალა საკმარისია. ეს ძალა მე იქ გამოთაყვანებულ ბავშვებს არ ვგულისხმობ, ან გამწარებულ ხალხს არ ვგულისხმობ. ეს მიქსია. ესეთი ფორმა დიდი რო წარმოიდგინოთ რა, სადაც ყველა ტრიალებს. მაგრამ ის ტიპები, ვინც დგას ამათ უკან, ანუ გულისხმობ მიზანმიმართული, ეს რო არის აფეთქება ტანდემის უკან, ვინც დგას, ხო? ნაციონალური მოძრაობა, ეგენი პირველ რიგში ქმნიან ილუზიურ ფანტომს იმისას, რომ ეს ხელისუფლება უნდა შეიცვალოს და თან როგორ იცი, თვითონ რო უნდა მოვიდნენ მარტო სათავეში. აი ესეთ ილუზიურ ფანტომს ქმნიან. ისინი რო წავლიან, აბა ჩვენ გვაქვს სახელმწიფოს მართვის გამოცდილება და ჩვენ უნდა მივიღოთ ეს. აუ რიჩარდ მესამეში რო არა, გვირგვინს რო დაიდგამს ასე თავს და ოხ, მე არ მინდოდაო რა, თქვენ მაიძულეთო რა. აი ესეთი მომენტია რა. რა თვითონ არ უნდა, ჩვენ ვაიძულეთ. ხალხმა ვაიძულეთ ეს, რომ გვმართე. იმიტომ რომ ესენი ცუდები არიან. აი ესეთი ფორმა ვითარდება ეხლა საქართველოს თავს. თვითონ არ უნდათ. ჩვენ ვაიძულებთ მმართველობას პატარა ხანში. დაიმახსოვრეთ ეს რა. ეს დაიმახსოვრეთ. თვითონ არ უნდათ, ჩვენ ვაიძულებთ. ჩვენ ხალხი. ახლა რა არის, იცით? გასაგებია ეს, ეგენი ვინ არიან, რა არიან, როგორები არიან, მაგრამ რა ხდება სინამდვილეში ამათ ძალოვან უწყებებში რა? ამათ ძალოვან უწყებებში მოსულები არიან მმართველობაში ძალიან პატარა ბიჭები, კუნთმაგარი ბიჭები, სპორტსმენები მოყვანილი ყავთ და ეუბნებიან, რომ ეს არის სწორი. და ეს უნდა გააკეთონ და სათავეში ვინ უდგას, იცი? აი დღეს რო გამოდიან და აგინებენ იმ ტიპს, იმ ხარება ასე და ხარება ისე და ხარება სანქციების ქვეშ და ხარება შენია. ბიჭო, ეს ხარება თვითონ ყავდათ ორ გვამს რო ეძებდა მერაბიშვილი მუხროვანის ბაზაზე რა. თვითონ ყავდათ იქ ნაციონალურ მოძრაობას. მერე ამ კაცმა როგორც გინდა ისე თქვით, ჭკუა იხმარა, ვაზელინიზმი იხმარა და გახდა უკვე ქართული ოცნების მომსახურე პერსონა. ახლა ეს ნაცებს არ მოწონთ. თავიანთი გამოზრდილი რო იქეთ გადავიდა ვაზელინიზმში და ამათ უტყნავს დედის ტრაკს. და ის ეხლა იმ ხარებას რო შეეკითხო, მე რა მნიშვნელობა აქვს ჩემთვის რომელი ხელისუფლება, მე სამშობლოს ვემსახურებიო, ასე იტყვის რა. და ამ დროს ის 2000 ვეტერანი იზორიამ რო გაუშვა იმიდან სამსახურიდან, ხო? ყველანაირი შეკითხვის გარეშე. ისინი ყველა მთავრობაში რო ვერ გამოდგნენ, ისინი სამშობლოს არ ემსახურებოდნენ, თქვენ დედამოტყნულებო? სად იყო მაშინ ვეტერანთა დეპარტამენტის უფროსი ივანიშვილის დაკვეთით რო გამოდის ნაცი ხვიჩიას ეგრეთ წოდებულ ეთერში? ვითომ რო საქართველოს დაბადება. ნუ მაგაზე ცალკე გავაკეთებ კომენტარს რა. და ყვირის. მაშინ რატო არ ყვიროდა ხელისუფლებაში მჯდომი პარლამენტარად რო იჯდა ტრაკ გასიებული კობალაძე 2000 ვეტერანს რო ყრიდა იზორია სახლში. საკუთარი უახლოესი ნათესავი, რაღაცა გამოყლევებული შალვა ჯაბახიძე. გენერალი რო გახადა. გენერალი. ეს პატარა საქმე არის, ხალხო? ეს პატარა ამბავია ესეთი მიდგომა? მე არ ვიცი, თქვენ გადაწყვიტეთ, თქვენ შეადარეთ, თქვენ იმას ქენით, რა ქვია, მიეცით ამ ყველაფერს მიმართულება. მაგრამ მე ჩემი მეთქვეს რა, გაივლის ეს პროცესები, თუ რა თქმა უნდა გადაიღლება ქართული ხალხი და ქართული საზოგადოება, ის პატარა ბიჭები და გაბრაზებული ხალხი, ხო? და შეხედავს ნაციონალური მოძრაობა, რომ საბოლოოდ კარგავს შესაძლებლობას იმისას. საბოლოოდ კარგავს შესაძლებლობას იმისას, რომ შეცვალოს ყველაფერი ამ არეულობაში, მაშინ გამოიყენებენ ეგენი იარაღს. მაშინ ააფეთქებენ ესენი ხალხს. მაშინ დაიწყებენ ესენი დესტრუქციის მაქსიმალური ფორმის მიმართულებას. მე არ ვიცი, თქვენ შეხედეთ, თქვენ დააკვირდით მომენტებს, ამიტომ მე არ მსურს, რომ ამ ყველაფერში იყოს აყოლიებული მასა ჯგუფების, უბრალო ადამიანების რა. ერთი მხარე არ თმობს, მეორე მხარე არ თმობს, მიდის კულმინაციისკენ ყველაფერი. აგრესია იღებს ჩვეულებრივ ნორმალურ ფორმას, ძალადობრივ ფორმას იღებს. მე არ ვიცი ახლა სადამდე? სადამდე? მაშინ ხო, სად არის სახალხო დამცველი? მე მინდა ვკითხო ერთი, პროსტო ჯანსაღად თუ არის საერთოდ ეგ ალიკო ელისაშვილის თანაპარტიელი. ასეთი რაღაცეები რო ხდება რა გამოძიებას ითხოვ, ბიჭო. ქუჩაში უნდა იყო გამოსული როგორც რიგითი ქართველი და უნდა ხელისუფლებას კარებს უნგრევდე, რომ ესეთი ფორმები არ დაკანონდეს სახელმწიფოს მხრიდან. ტრიბუნა გამოვიყენე, გამოვედი, ძალადობა დავგმე. სისულელეა. სრული სისულელე, სრული აბსურდი ესეთი მოქმედება რა. ყველა ინსტიტუცია თითქოს შეთანხმებულია, რომ ქვეყანაში დაიწყოს გადატრიალება და ომი. ოღონდ საქართველო კი არავის არ დაუწყებს ომს. საქართველო შიგნით დაიწყებს ომს. და მოხდება არეულობა, სამოქალაქო ომი იქნება. აი ესეთი რაღაცის გაკეთება უნდათ რა. და ასეთ რაღაცას რო აკეთებთ, აი შემიძლია გკითხოთ? აი თქვენ ეხლა ვინც გამოდიხართ, არა რუსეთს, არა რუსულ კანონს და ასე შემდეგ, სირობებს რო ამბობთ. თქვენ ნაციონალური მოძრაობა, რომელიც დღემდე იკვებებით რუსეთის. კულტურის სამინისტროდან თქვენი ხოშტარიებით და იმითი და იმითი. თქვენ არ იზიდავთ აგრესიას რუსეთის მხრიდან ეხლა? რა შეთანხმება გაქვთ ამ საზიზღარ მტრებთან ქართველების, ის სპეცსამსახურს ვგულისხმობ იქეთ რუსების? დაიწყოთ საქართველოში ომი და შემდეგ ისარგებლოს ამ არეულობით რუსეთმა და თქვას, რომ მე ჩემ რეგიონში ვერ დაუშვებ არეულობას და შემოიყვანოს ერთი ქვედანაყოფი და დააყენოს თბილისში? ეს არის თქვენი სტრატეგიული ჩანაფიქრი? მე ვფიქრობ, რომ თქვენ ასეთი სტრატეგიული ჩანაფიქრი გაქვთ. თქვენი სტრატეგიული ჩანაფიქრი სხვანაირად სხვა რაღაცაზე არ გადის. ან ახლა გააკეთებთ ამას, ან წინასაარჩევნოდ გააკეთებთ ამას. და მერე ერთმანეთი ხოცებთ თქვენ და ბიძინა ივანიშვილმა საქმე იქნება გაკეთებული. და ჩვენ რეალურად გვაქვს საფრთხე რუსეთის ფედერაციიდან. იმიტომ რომ ჩვენ ერთმანეთში არა გვაქვს ენა, რომელიც შეძლებდა დალაპარაკებას ეროვნული ინტერესებისთვის და ჩვენ რა უნდა მოვთხოვოთ მეზობელს, რომელიც მთელი თავისი არსებით არის ესეთი სახელმწიფო, მსოფლიო ერიდება, მსოფლიო უფრთხილდება. მსოფლიო ცდილობს რაღაცნაირი ფორმები მოძებნოს მასთან ურთიერთობის, რომ არ დაზარალდეს დანარჩენი სამყარო. ასეთია ეს, ასეთი გარემოებაა და თქვენ ყველაფერს ებრძვით აგრესიულად, იწვევთ. რატო? იმიტომ რომ თქვენ შემადგენელი ტიპები, თქვენ ხართ წევრები იმ დიდი სახელმწიფო სპეცსამსახურის, რომელიც რეალობაში არსად არ დაშლილა და არ წასულა. აი მაგალითად ხოშტარია, აი მაგალითად კობა კობალაძე. კობა კობალაძეს აი ისეთი გენერალად გახადა ეხა თავისი ნათესავი საქართველოს თავდაცვის სამინისტროში, როგორც თვითონ გენერალია. ტიპმა დაამთავრა რიაზანის ხუთწლიანი სასწავლებელი ერთ წელიწადში. საიდან რატო თუ გიფიქრიათ ამაზე? ვიღაცას დაჭირდა რუსეთის სპეცსამსახურში საქართველოში გენერალი სამხედრო განათლებით და მისცა დიპლომი ერთ წელიწადში თუ არა. თქვენ ვერ მანახებთ მე ვერც ერთ რუს ოფიცერს, რომელსაც რიაზანის სადესანტო სკოლა დამთავრებული ჰქონდეს ხუთწლიანი ერთ წელიწადში. მაგრამ საქართველოში ესეთი კადრები მოსულა. ჭირდებათ და მიტოდა სხვა არც ერთი დემოკრატიული ტიპი კობაია კობალაძის ნაირ ღორს არც ერთი სამხედრო სასწავლებელი ხუთი წლის მაგივრად ერთ წელიწადში დიპლომს არ მიცემდა. და გეუბნებით მე კობა კობალაძის ნაირი ტიპები ვერც გონებრივი მოცემულობით და ვერც ფიზიკური მოცემულობით ესეთ სკოლას, როგორიც არის სადესანტო სკოლა, ვერ ამთავრებენ. ყველაზე მცირე მაგას არც ერთი პარაშუტი არ გაუძლებს აერში. ამას რა თქმა უნდა ხუმრობით ვამბობ. ჩვენ ჯერ ის გავათვითცნობიეროთ რა ვინ აგვყავს ჩვენ სათავეში, ვინ გვმართავს და ვინ ცდილობს ხელისუფლების ხელში აღებას. და შემდეგ აქედან გამომდინარე უკვე გვექნება სრული წარმოდგენა რა რეალობა უნდა გვქონდეს ამ ყველაფრის მერე. საქართველოში არ მოიძებნება კაცი დღეს, რომელიც გაბედავს და ამ ყველაფერზე ილაპარაკებს. ესეთი მოღალატეები და აგენტები ბევრია საჯარო სამსახურში ბატონ დავითო მე მეუბნები. კი, ფაქტიურად შეიძლება ითქვას, რომ ამათი ახლობლებით, ნათესავებით, ბიძაშვილებით საჯარო სამსახურში ძალიან რთულად ნახავთ თქვენ თავისუფალ ადამიანს, რომელსაც შეუძლია საქმე აკეთოს ერის და მამულის საკეთილდღეო თუ მისგან ამას მოითხოვს გამოწვევა. გამოწვევა თუ არა ხარ რიგით რუტინაზე არა მაქვს ლაპარაკი რა. თუ გინდა სამსახური უნდა ემსახურო ჯერ ბიძინას და მერე სამშობლოს. აი ეგეთი არის მოტივაცია. კი ბატონო. და ყველაზე მეტად კიდე რა, აი აქ ახალგაზრდები ვინც არიან იქ, დგანან მართლა კულანთებული ადამიანები. ყველაზე მეტად აი ჩემო კარგებო თქვენ მოგიწოდებთ, ვინ არის ეს ნარკობარიგები რო არიან იქ და გამოდიან მაგ და ახალგაზრდობის სახელით რო ლაპარაკობენ ეს ნანკა კალატოზიშვილები ეს ანადოლიძეები და ეს კარგად ნუ კარგად გაფილტრული, გამოცდილი, აყროლებული ტიპები. აი მე ამას წინ ვნახე ანადოლიძე გამოდიოდა ეთერით და კიოდა რომ ისაო ბავშვებზეო ხელის დარტყმას არ გაპატიებთ თუ რაღაცა რო ტრანსებში რო ვარდებიან როგორც შამანები, აი ეს ხელი ცალი ხელი რო უკან კალებთ თან აი. ეს. არ ვიცი რა, საიდან ამდახელა თეატრალიზმი ამ მართლა უნაციო დედამოტყნულებს პირდაპირ გეტყვით რა, რო არ შევიფარო არაფერს. თავდაცვის მინისტრის მოადგილე იყო თინა ხიდაშელის დროს. ქოცი. ქოცის ქოცი. რა ეს დოლიძე და ხიდაშელი. სანამ თვითონ ჭირდებოდათ. სამხედრო ბაზაზე პატარა მცირეწლოვანი ბავშვები აწამეს, აი აქ რო ვიმყოფებით ევროპაში ორი ოფიცერი ვართ, ხო, მონიჭებული გვაქვს პოლიტიკური თავშესაფარი, ერთ-ერთი საქმე და არა ერთადერთი. აი ეს არის ამათი დამოკიდებულება ჩვენს მიმართ. ის არ გვაპატიეს, რო ვთქვით, რომ ამათმა ახლობლებმა შეიტყოეს ბაზაზე მცირეწლოვანი ბავშვები და აწამეს. ანა დოლიძე პირადად ფარავდა ამ დანაშაულს. და რომ მივედი და მოვითხოვე მასთან ურთიერთობა, ახლაო ქალბატონ ანას მაგ საქმეებისთვის არც სალია გარეთ ვერ გამოვა კაბინეტიდანო და მის მერე ჩემ მეგობარს ტუსკაძეს თვითონ დაურეკა და ყველანაირად ცდილობდა რომ ამ თემაზე კომენტარი არ მეკეთებია ევროპიდან. და ფულს მთავაზობდა რომ გავჩუმებულიყავი შენ დედა შევეცი. და შენ გაწუხებს ისა რა ქვია ბავშვების ბედი, უბრალო ადამიანების ბედი და შენ ახარ შენ დედა უნდა გერქვა, შენ ნაძირალა. ანუ ხიდაშელზე საერთოდ არაფერს არ ვლაპარაკობ, ის რაღაცა ცალკე მოვლენა არის. და აქეთ ეს რაღაცა ნანკა კალატოზიშვილი და წურწუმიას ქმარი, ცნობილი ბარიგა და ეს კიდე კოკაინჩიკი დამდგარ ამ აქციების სათავეში, მართლა ამ თვალებზე ლიბრაკრული პატარების წინაშე რა და ამბობს რომ მე ავტორიტეტი ვარ და დაძაბული ვარ რომ ხელისუფლება ესეთი ცუდია და იქედან მისი ნარკობარიგა დაქალე ის ნინი ბადორაშვილი ცხრა თაღობამდე კომუნისტური ჩათალახი და ბოზი რო არის მთელი თავისი წარმოშვებით რა ეს დედამოტყნული იმას იძახის რომ ბავშვებს ხელით არ შეეხოთ და რაღაცა და რაღაცა. მარაზმია რა. ხან აქეთ არის აგრესიის ბურთი, აქეთ გორავს ქოცებში, ხან ნაცებში. და ვინ არის ნინი ბადურაშვილი? ხან მიხეილ სააკაშვილის უკანალის მტელეკავი იყო, ეხლა გადამჯდარი ქოცებში და ვითომ აგრესიას არ აპრავებს. როგორ არ აპრავებს აგრესიას? ქართულმა ოცნებამ ჩემზე ხელი რომ დამარტყა და ხუთი კაცით დამხვდნენ სპორტ დარბაზში, ბიჭი. ნავარჯიშებ ადამიანს. იქ დამხვდნენ ეს არა კაცები რა. ხელი რო დამარტყეს, ეთერში მიიწვია მოძალადეები და იქ ეთერი რო აქვს, ჯერ ერთი წესიერ ქვეყანაში ეს წამყვანი როგორ იქნება, რა განათლებით? რომელი ჟურნალისტური მორალი ამას გააჩნია, ან ერთს, ან მეორეს, ან მესამეს, მაგრამ ეგ პროპაგანდონები ხო არიან? და ეს ნინი ბადურაშვილის და იქედან აპრავებდა იმედის ტელევიზიიდან რა კარგი იყო თურმე, რომ ჩემნაირი ადამიანების მიმართ რო ძალადობა ხორციელდება. და დღეს გამოდის და უკვე რადიკალურად შეცვლილი თავისი ეგრეთ წოდებული რეჩით ამბობს, რომ ნუ ეს ასე და ის ისე და ბავშვებს ხელი არ დაარტყათ, ბავშვებს ხელი არ დაარტყათ. ადგილი მოუძებნეთ, რომ რაღაცა რამე შეიცვალოს, მაგან კიდე იქ რო დაჯდეს და თემა გააკეთოს. დირკაში ხო უნდა გააკეთოს ვაზელინი და მერე იქედან ნანკა გამოვა კალატოზიშვილი, აუ ნინი რა კარგი გოგო ხარ ნინი, შენ ჩვენიანი იყავი ყოველთვის, პროსტო მთავრობა იყო ცუდი ამნაირი. აი ეს არის გარყვნილი გაბოზებული საბჭოთა საზოგადოების გადმოფურთხებული ამონარწყევი. ოღონდ როგორ იცი? გაჩაქლახებული ბომონდი. და ამათი და ამგენით რო იმართება კიდე ეს საწყალი საზოგადოება და ხალხი, ამაზე მტკივა ზუსტად გული. მე ვერ აღვექვამ, აი კიდე ერთხელ გეუბნებით, ვერ უყურებ იქ გაბრაზებული ხალხის გარდა, ნამდვილად იმ ახალგაზრდების გარდა, ვისაც ნამდვილად უნდა რომ შეცვალოს რა ქვეყანაში. მე იმ აქციებზე ის მუხტი არ იგრძნობა, რომ ამათმა მარტო შეძლონ ამ ხელისუფლების დამორჩილება. და ამათ არიერგარდში არიან ძალები, რომლებიც მოიტანენ სიკვდილს. ქართველს ესვიან იმის გულისთვის, რომ ხელისუფლებაში მოვიდნენ. და ეს საცოდავი ბავშვები იქნებიან გამოყენებული სახორცე მასალად. თორე წესიერ სიტუაციაში აი როგორ უნდა მოხდეს ხელისუფლების და მთავრობის შეცვლა. თითო ქართველი უნდა დადგეს ფეხზე. სადაც დაინახავენ ანა დოლიძეებს, სადაც დაინახავენ ამ ნინი ბადურაშვილებს, სადაც დაინახავენ ამ ნანკა კალატოზიშვილებს, ყლე ჩაუდონ პირში და დავაი ნახუი. არ გაიკერო, არ გაიკარონ გვერდზე. უნდა გამიჯნონ და აქ რას უყურებ? ხან მელია წინა პლანზე, ხან ის არის, რა ქვია, ნოდარ მეტრაკე მეორე მხარზე, ხან ერთი ნაცია, ხან მეორე ნაცია. აქეთ იძახის მე გავილახე, მე ასე მოხდა, მე ისე მოხდა, საკუთარ თავს უკეთებენ აფილირებას როგორც ტანჯულ ტიპებთან ნაცები. ვსო, ეგ არის და აგრესია მერე იზრდება, როდესაც ღვივდება პროცესი. და მერე უკვე ჩვეულებრივ დაკანონდება პატარა ხანში აგრესია და ერთმანეთზე ტკივილის მიყენება იქნება ნორმალური ფაქტი. და თუ რამე იტყვი, აბა ახლა ძმაო კიდე შენ ქოცები გინდა ხელისუფლებაში გეტყვიან. აი იქედან გამოხვალ, აა შენ ნაცების დაბრუნება გინდა და გაიყო ქვეყანა ორბანაკრად ლურჯებად და წითლებად. ვსო, მე ამაზე მაქვს ლაპარაკი. ქვეყანაში არ აღმოჩნდება გონივრულად მოაზროვნე ადამიანები, იმიტომ რომ ფსიქიკა იქნება აგრესიის მიმართ გამტარი. ვსო, და მკვლელობა იქნება ჩვეულებრივი ფაქტი. აი ესე იწყება სამოქალაქო ომი. ძმა ძმას ესვრის და მერე ვიღაცა იტყვის მერე რა ჩვენ გამოცდილებაცა გვაქვს შერიგების. და 3 მილიონ ნახევარ ერში, სადაც 2 800 000 ემიგრანტია. ეს ომი, შიდა ომი, თუ რა ჩვენ კიდევ ერთხელ ვთქვი, გარე ომის წარმოების ტრანკი აღარა გვაქვს რა. რას მოგვიტანს ჩვენ გენოფონდს? იცით რამდენი ქურთია ქვეყანაზე? სამშობლო არა აქვს, მიწა არა აქვს. არადა ჩვენზე მეტი დიდი პატრიოტიზმი აქვთ ერთმანეთის მიმართ და განცდა სახელმწიფოებრივი არსებობის. ვსო. აი ეგ მინდა, მე ეგ მინდოდა, მე მეტი არაფერი არ მინდოდა რომ მეთქვა რა. დანარჩენი გადაწყვიტეთ თქვენ თვითონ საით წაიყვანენ ესენი სახელმწიფოს და ხალხს. თუ არა სიკვდილისკენ. და იყავით ძალიან დიდი ყურადღებით. არ შეხვიდეთ ამ ლიბიდურ ქაოსში. ვსო, აი ესე გადაწყვიტეთ, როგორც თქვენი შიდა გუმანი მოგცემთ. თორე ქართული ოცნება რო უნდა დასრულდეს გასაგებია, მაგრამ რა ძალით უნდა დასრულდეს? ქართული ოცნება თუ დასრულდება, მანამ მაშინ, როდესაც თითო ქართველი გაიზიარებს ერთმანეთის ტკივილს, ერთმანეთის გვერდში დგომას, შეიქმნება სამობილიზაციო შტაბები ყველა რეგიონში, უბრალო ადამიანები ილაპარაკებენ, გამოვლიან და ეს მუხტი დაიძრება და იმ დღესვე დამთავრდება ეს ხელისუფლება. და გასაკეთებ და ეგრევე დეკლარირებულად ერი შეადგენს დეკლარაციას, რომ რევოლუცია მოხდა, ეს მინიჭებული უფლებაა ნებისმიერი ერისთვის, გაეროს ფორმით აღიარებული და ამ შემდეგ საარჩევნო სიტუაციას უნდა გაეთიშოს ეგრევე ნაციონალური მოძრაობა და ყველა მასთან აფილირებული ძალა. ვსო, აი ესეთი ფორმით თუ მოხდება ქართველი ერის გამორკვევა. სხვა დანარჩენი არის თამაშები. იმისთვის, რომ ხაზარაძემ გადაიბაროს ხელისუფლება, ჯაფარიძემ გადაიბაროს ხელისუფლება, ამას იმის უფლება ქონდეს ადრე რო არ ქონდა, იმას იმის უფლება არ ქონდეს ადრე რო ქონდა. ეს არის ვაჭრობა. შესაკრებთა გადაადგილებით ჯამი ამ შემთხვევაში არ შეიცვლება. მე ამის თქმა მინდა, შეიძლება რაღაცა ჩემი სიტყვები არ მოეწონა, ან მეც ელოდა, მაგრამ ეს არის რეალობა და მე ვერავის და მით უმეტეს ჩემ ხალხს მე ვერ მოვატყუებ. გმადლობთ ყურადღებისთვის და მე კიდევ ერთხელ ვიტყვი რა, მე სოლიდარობას არ უცხადებ ვიღაცების ძმებს, დეებს, რომლებიც ცემეს, მაგრამ მე ვემიჯნები ძალადობას. ძალადობას ვემიჯნები, არ შეიძლება ქართულ ოცნებას გაუправდეს ვიღაცის ძმებზე, დებზე ძალადობა, იმიტომ რომ შეიქმნას ტოტალური შიში სახელმწიფოში. მოწინააღმდეგეს, რომელსაც ებრძვი, რომელიც დუელში ყავს, იმის მიმართაც კი უნდა არსებობდეს რაღაცა პატივისცემის გრძნობა. ეს არის ფორმა ჩემთვის, როგორც ოფიცრისთვის, როგორც სამხედრო პირისთვის სადარიგში და როგორც ჩვეულებრივი მოქალაქისთვის. და მე მიმაჩნია სახელმწიფოს უნდა ქონდეს ორმაგი და სამმაგი ძლიერი სტანდარტი, ვიდრე ჩვეულებრივ რიგით ადამიანს. სამართლებრივ სახელმწიფოს მით უმეტეს. თუ არა ყველაფერი წაგვიყვანს ომისკენ და ქაოსისკენ და ვაქხანალიისკენ. გმადლობთ ყურადღებისთვის.